ჩვენ ნახეთ ევროკომისიის რეკომენდაცია იმის შესახებ, რომ საქართველომ ევროკავშირის პირობები შეასრულა. მეწინასწარ არ შემიძლია იმის განსაზღვრა, თუ რა შეიძლება იყოს ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება. თუმცა ევროპარლამენტის სახელით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ საქართველოსთან. ყურადღებით ვადევნებთ თვალს ამ პროცესს და ჩვენ ყოველთვის ხმამაღლა ვუჭერთ მხარს საქართველოს. რა თქმა უნდა, გვაქვს კითხვები და ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. თუ კი იქნება შემდეგი ნაბიჯის გადადგმის შესაძლებლობა, როგორც კი პირობები შესრულდება, ჩვენ ამაზე ვიმუშავებთ.